მოგესალმებით ყველას, ვბრუნდებით ჯეტი ახუთის მორიგი ვიდეოთი, სადაც უნდა გადავიდეთ ოკეანეში და უნდა გამოვიძიოთ ერთი რაღაც უცნაურობა რა, რომელიც ჯერჯერობით ვერავინ ვერ ამოხსნა, თუ რა ხდება რა კონკრეტულად. აი გაჩვენებთ ეხლა რა ადგილას უნდა გადავიდეთ. აი აქ რაღაც გასართობი პარკი და ათასი რაღაცა რო არის, მაგ ადგილას უნდა გადავიდეთ, იმიტომ რომ დამსვენებლები ქრებიან რა უბრალოდ, აი რომლებიც შედიან რაც არ უნდა ახლოს იყვნეს სანაპიროსთან, მაინც იკარგებიან რა და მაინც ქრებიან რაღაც ლურჯი არსების გამო. ხო და აი ლურჯი არსება უნდა გავიგოთ რა არის და თუკი გამოგვივიდა დღევანდელ ვიდეოში, უნდა შევეცადოთ და უნდა მოვკლათ, იმიტომ რომ ადამიანებს იტაცებს და უბრალოდ უკან აღარ აბრუნებს რა, როგორც ჩანს ჭამს იმ ადამიანებს. ანუ ზვიგენიან რაღაცა ეგეთი რო იყოს, არ დაგვიძახებდნენ ახლა ჩვენ და გამოძიებას არ მოგთხოვდნენ. უბრალოდ აი ეს ასწველი უნდა გავიხადო ახლა, იმიტომ რომ ასწველი არის და თან ძალიან ისეთი ამინდი არის, რომ აი ესეთი სქელი ასწველი ახლა არაფერში არ გჭირდება ჩვენ. დავაი რები გოგსაბა, აი სანაპიროზე რო გავიდეთ ისეთ ასწველი მინდა, აი ესეც გამოდგება, მაგრამ კიდე უფრო თხელი ასწველი თუ გვაქვს უკეთესი იქნება. ეს არ გვინდა გეცო, ეს ვაფშე ისეთი არის. კაი, ნუ ესაც რო დასწველი ჩავიცვათ და ქუდი არ მინდა კიდე, ეს ქუდი არ მინდა. სიო, ეგ არის, მაინც ახლა ოკეანეში უნდა გავიდეთ და რაღაც გემი ყოველ შემთხვევაში იქ უნდა დამახვიდრონ, იმიტომ რომ ახლა ცურვით იქ ნაღდად ვერ ვიცურავებ. ო რა, წავედით ახლა მოკლედ და გავიგოთ იქ რა ხდება. ეს მუსიკები არ გვინდა, თქვენ იქამდე დალაიქეთ მეგობრებო, აუცილებლად ეს ვიდეო და ჩემი არხის გამოწერა და გავზეთ თუ არ აქვთ გამოწერილი ჯერ კიდევ. ამ ვიდეოს ქვემოთ არის წითელი subscribe და მაგას დააჭირეთ. თრად მეზობელთან არ მინდა ახლა რომ შევიდია მაგალით. ახო, ადგილი მოვნიშნოთ ახლა ბარემ. როგორ ჩანს ცუდი გზით მივდივარ. არა, აი აქ უნდა ჩავხვიოთ. ეგ არის, იო. კაი, წავედით ახლა გავტესოთ ეს მანქანაც, მაგრამ იმიტომ რომ ისრავი შეუცვალე რა. ცოტა კიდე უფრო მეტად გავა სპორტულე და მაინტერესებს ახლა რამდენად სწრაფი არის რა. აა, ნუ შანიერია რა სიჩი. სუდა და რომუშავია, დაახლოებით 10000 დოლარის გადახდა დამჭირდა. ისრავი კიდე უფრო მეტად მოეხოდათ, მაგრამ მე მგონი ღირდა. არა, კაია. ასე სადმე არ მინდა რომ სახი ავილეწო. ბიჭო, ნახეთ რა დამიმართა ახლა. იმედია იქ ბრონზს ამოხვედრებენ, იმიტომ რომ და ასხაკინაღა მტვინი ახლა ამან. ბრონზის გარეშე იქ ოკეანეში არაფერი არ გამომ, იმიტომ რომ ზვიგენმა მე რომ მომიდაცოს. უბრალოდ შეიძლება დიდი ალბათობა არის მისი რომ მომიდაცოს, იმიტომ რომ მარტო მივდივარ რა იმ გემით ახლა, რომელსაც იქ დამოხვედრებენ. ეს ლურჯი არსება ვნახო და იმედია ზვიგენი იქნება რა, იმიტომ რომ ზვიგენს უფრო მარტივად მოკლავთ ახლა ჩვენ. ბიჭო, ვინეები არიან ესენი, როგორ დადიან ვაფშე? კაი რა ჩემ, ყველა თავის შკოლაზე დადის. მე ხო დავდივარ ახლა ყველაზე ცუდად, მარა სხვაც რო უკვე ჩემსავი დადის, მან უკვე პრობლემა არის რა. ერთი კიდე შეიძლება, ერთმა რო იაროს სულად. რა ვერ მივედი ბიჭო. აჰა, იმედია ეხა კიდე რაღაცა არ დავილეცები, თორე მე უკვე აზრი აღარ ექნება, მე უეჭველი მოკვდება. ნახევარი მაქვს სიცოცხლე უკვე. აი ესენს დავლეცოთ. ბიჭო, ხო არ ამერია შემთხვევით, იმიტომ რომ აუ ამერია შემეშალა გზა ნახეთ, აქ უნდა მოვიდე და რატომღაც აი ეს ადგილი მეგონა უბრალოდ მეთქი დააპატარაო ეს რაღაცა ეგეთი თქო. კაროჩე, უკან უნდა დავბრუნდე, უკან უნდა დავბრუნდე, იმიტომ რომ აი მასოდა რო აქეთ არაფერი არ იყო მსგავსი. კაი ჯანდავა, წავედით ახლა, მიუახლოვდეთ ისევ იმ გასართობ ცენტრს იქ. მოვედი, მოვედით. მოდი მანქანას ახლა დავაპარკინგებ, აქ რა ხდება ნახეთ. გადავსებულია ყველაფერი. აი აქ ჩავაგანოთ ახლა ჩვენი მანქანა.
Gör ihn, ja. So. Ei, Paro, was du ja auch schon hast, ich brauche ihn da, wie war da? Memgoni, Walla Peri, Rixia, Danarceni, ho, Jarre, Max. Danarceni, Walla Peri, Rixia. Mara, bitch, oi, Radam, Hutte, Bai, Keg, mein Interesse, sich halt zahn, ja? In Dorum, Skausi, Ragaz, Wutschuliari, Surari, Titona, Zarizian, ja? Schirchen, ho, ich rotze, ich esse, Dauerle, böse, Mischöben. იციან ხოლმე თუ რაიმე მონსტრი არიან რაღაცა ეგეთი მეუბნებიან, მაგრამ ამ შემთხვევაში არ იციან რა. ვაფშე პირველად ნახეთ ეგეთი რაღაცაო და დავაი ნახოთ აბა რა არის. აი ესეც ასე. ნახო, სადაც აქ უნდა იყო? იყოს უფრო სწორად ის რა ქვია. გემი და სად არის აბა? მოდი ეჩმე მომიმადოთ ჩობია. ეგ არის, სიო. ეს არის ჩემი გემი, კაი რა ბიჭო. არ მინდა ეს ჯაბახანა გემი რა. აი ერთ ხელ უკვე მაქვს ნათებზავები ამ გემი, თუ გასო თქვენ მეგალადონზე ნადირობდი მაშინ თუ რაღაცა ეგეთი ხო და ეს ჯართი დამოხვედრეს მაშინაც. ეხაც იგივე არის. მაგრამ ნუ გამოსადეგი არის და ჯანდაბას კაი რაც არის ეგ არის როცა როგორ ავიდე ახლა ახლა. ამით ხო არა? ამ კიბით ვერა ვალ. ადი რა, ნახეთ. კიბეზე არ არის. გავიჭედე ბიჭო. მაგლა ვიღარავდი ვარ. ეგრე რა. სად არია კაბინა ეხა? აი ეს სიო. აი წავედით, წავედით. ცოტა უფრო შიგნით მინდა რომ შევიდე ამ ოკეანეში და აი ნახოთ. აუ რა ნელია ბიჭო, ეს რა არის? ეს რო წინაზე ვყავდა მაშინ იმენა რაკეტა იყო და ეხა არაფერს არ შვება, ძალიან ნელია. 24-25-ით მივიარდ. კაროჩე რა, ოდესმე შევალე ხა მე ცოტა უფრო შიგნით ამ ოკეანეში და იქიდან გავგრძელოთ ჩობია. აჰა, მოვედით მეგობრებო. ეს არის ჩვენი დანიშნულების ადგილი და რუკაზე რაღაც გამოჩნდა. ჩვენს ქვემოთ არის ზუსტად აქ რაღაცა. აი დააგვირდით. ეს მინიმაპი რომ მოქვს, აი მოვიდა. რა ჯანდაბა ბიჭო. რაღაცა ლურჯი არსება არის, კი ბაზარი არა, მაგრამ ჩემს ქვემოთ არის თან ნახეთ. ელოდება რომ ქვემოთ ჩავიდე. რისი ხმა იყო? ე ნახეთ რა შვება ბიჭო, რაღაც ძალიან ისეთი ხმა აქვს. ეს რა ჯანდაბაა? მაიცა, ეს ის სონიკი არ არის კეცო? კი ძმაო, ეგ არის. აი ეს ბოროტი სონიკი რო იყო რა? ეგ როჟა არის. როცა გადმოვარდა ეხა და უბრალოდ მოკვდა და ვსიო. ჰაჰა. არა ბიჭო, რაღაც კიდე უნდა იყოს აქ, ეს მხოლოდ ეს არ ამგონია რომ ყოფილიყო რა. მე მგონი ზვიგენების შემოსევა არის ამ ტერიტორიაზე, უბრალოდ აი ეს რანაირად გახსნა ზვიგენი, ეგ ვერ გავიგე ხა. თუ ზვიგენი არისო თუ სხვა რამე არის, ვერ გავიგე რა უბრალოდ. კაი, დაველოდები ხა კიდე. აი ტალღები უფრო მეტად გაიზარდა და რამდენიმე წუთი კიდე აქ ვიქნები ხა და ნახოთ რა იქნება რა. აჰა, გავიდა რამდენიმე წუთი და ძალიან ბევრი მტერი ყავს. უამრავი რაღაცა გამოჩნდა. ნახეთ რუკაზე რამდენი არიან ესენი. ჩაიძირა ბიჭო, გემი ჩაძირეს ჩემი. არა რა, ძმურა არ გადამაგდოთ. აი სადამ ხა. კაი ჩემი, რამდენი არიან თან ბიჭო? ხო არ გადავთ, სონიკი ის არის რა ქვია. ნიანგი, ნიანგი კი არა და ზვიგენი. რუსა ნიანგი აქ რო გაეძროს, ვაფშე არ გამიგვირდება მომკლეს. მოძიალი მომკლავენ ახლა. ეგრეა. მკვდარი ვარ. ავიბრიდე. ხო, ნუ ძალიან ბევრნი იყვნენ. ძალიან ბევრნი იყვნენ. სულ ეს იყო მეგობრებო დღევანდელი ვიდეო, უბრალოდ იქ ვერანაირად ვერ დაბრუნდები იმხელა გემი გადააყირავე სიმათმა და შანსი არ არის რომ კიდე იქ მე რო დავბრუნდე. რამე დაუშავო იმათ. ნუ ერთი სონიკის შემთხვევით გადმოვარდა ჩვენს გემზე და თავისით მოკვდა, თორე სავარაუდოდ იმასაც ვერ მოკლავდი.
თუ გინდათ რომ ნახოთ ამ ვიდეოს გაგრძელება, დალაიქეთ აუცილებლად, გამოიწერეთ ჩემი არხივის წარგოთ გამოწერილი ჯერ კიდევ და შემდეგ ეპიზოდში ბევრად უფრო მობილიზებული გადავალ იმ ადგილას, კიდე უფრო მეტი იარაღებს წავიღებ და როგორმე შევეცდები და იმ რაღაც მუტანტ ნიანგებს და ზვიგენებს და ყველაფერს მოკლედ არ ვიცი კიდე რამდენი რაღაცა იყო. იმიტომ რომ იმათ ოჯახში შედის ეს ნიანგი რა, არ მახსოვს გაჩვენებ თუ არა წინა ეპიზოდში როცა თევზაობდით. მაგრამ ნიანგიც არის და მაგიტო დაემატა იმათ კიდე დელფინი, ის თავჩაკუჩა რაღაც ზვიგენი და ასე შემდეგ რა, დაჟე მეგალადონიც არის იმათან ერთად, ამიტომ ისაც გინდათ კიდე ერთი ეპიზოდი, დალაიქეთ აუცილებლად ეს ვიდეო და ჩემი არხი გამოიწერეთ. მე კი შევხვდებით მომდენო დღეს ახალი ვიდეოთი. ნახვამდის.